ეზოში მწვანე საფარის შექმნა ზაფხულის ცხელ დღეებში სარწყავი სისტემის გარეშე თითქმის შეუძლებელია. ჩვენ გთავაზობთ ახალ ინოვაციურ ავტომატურ სარწყავ სისტემას, რომლის მიხედვითაც ხდება აზონვითი სამუშაოები, დგება ზუსტი ნახაზი და მონტაჟდება სპრინკლერები და ელექტროსარქველები. მოვედით ობიექტზე, ჩავატარეთ ეზოს აზონვითი სამუშაოები და შევამოწმეთ წყლის რაოდენობა 3 ატმოსფერო წნევაზე, რა რაოდენობის წყალი გვაქვს. გეგმის მიხედვით დავამთავრებთ მონტაჟი და ვიწყებთ სპრინკლერების რეგულირებას, რომლის არსი იმაში მდგომარეობს, რომ ეზოში არც ერთი გოჯი მიწა არ გარჩეს მოურწყავი და წყლის ჭავლი განაწილდეს თანაბრად. კომპიუტერისა და სპეციალური პროგრამის საშუალებით რეგულირდება, რომელ დღეს, რომელ საათზე, რამდენი წუთი უნდა მოირწყოს ეზო. ობიექტზე წყლის გაზომვისას აღმოჩნდა, რომ წყლის რაოდენობა არასაკმარისი იყო, რის გამოც საჭირო გახდა 3000 ლიტრი წყლის ავზისა და ტუმბოს მონტაჟი, რის შედეგადაც მივიღეთ საკმარისი წყალი სამ ატმოსფერო წნევაზე 5000 ლიტრი საათში. ავტომატური სარწყავი სისტემა მუშაობს გამართულად. ჩვენ შეგვიძლია ამის შემდეგ დავთესოთ ბალახის თესლი ან დავრგოთ ბელტი, დავრგოთ დეკორატიული მცენარეები და სხვა. გთავაზობთ აგრეთვე ხეხილის ბაღებში წვეთოვანი სისტემით მორცხვას მექანიკური ან კომპიუტერის საშუალებით.